Aradzala Dobrivi Komunikacijis Instituti Fond Ghia Sazogadoeba Sakartvelos Dakhmarebits Skolebshi Bulingis Prevenciis Proekts Itsqebs. Bulingis Dadzlevaze Mimartuli Saskolo Programa Sapilotea da Am Etapze Tbilisis Or Kerzo Skolas, Mtsvane Skolasa da Koralts Moitsavs. Autorebis Tkmit Proektis Pargleshi Shemushavebuli Metodologiit Tanatoleb Shoris Svadasva Formis Chagra Unda Shemtsirdes da Gaumjobestes Sasavlo Garemo. Проектис умтавреси мизани არის რომ შეიქმნას კონკრეტული მექანიზმი, მეთოდოლოგია ბულინგის დაძლევის მიზნით და თქვით ამ კონკრეტულ ორ სკოლაში პილოტირების შემდეგ შეძლონ სხვა სკოლებმაც იქნებიან ესენი საჯარო თუ კერძო სკოლები, რომ თქვით მოარგონ თავიანთ კონკრეტულ საჭიროებებს და გამოიყენონ ეს მეთოდოლოგია თავიანთ სკოლაში ბულინგის დასაძლევად. ბულინგი არის ის, რასაც ყველა ხვდება, რომ არსებობს, ყველა თავისი გამოცდილებიდან იცის, მაგრამ ყოველ წუჭირს სახელმწიფო სამის აღიარება. ადამიანის უფლებათა პროგრამა ფონდ ღია საზოგადოება საქართველოში გადაწყვიტა რომ დაეფინანსებინა ესეთი ინიციატივა რომელიც დაკავშირებულია ბულინგის კვლევასთან, მის შესწავლასთან და შესაძლო იმ პრობლემების დეტექციასთან რომელიც დღესდღეობით გვაქვს. ასევე ჩვენი მიზანი იყო შესაძლო პრობლემის გამკლავების მეთოდების იდენტიფიცირება. Programmis sajaro skolebshi ganxortsielebis shesadzlebloba proektis avtorebs jerjerobit ar mietsat. Rogorc tavad amboben ganatlebis saministros tsarmomadgenlebtan nakhvevarzliani mimotserisa da shekhvedrebis shemdeg tanamshomloba ver shedga, radgan utsqebam problemis mosagvareblat kmediti nabijebi ar gadadga. სურდა რომ საჯარო სკოლებშიც განგხორციელებინა პილოტირება, თუმცა სამწუხაროდ მრავალთვიანი მოლაპარაკებების მიუხედავად განათლების სამინისტრო ვერ დავითანხმეთ თანამშრომლობაზე. ამიტომაც მოგვიხდა მხოლოდ კერძო სკოლებში ამ პროექტის დაწყება და ახლა იმედი გვაქვს რომ ახლა მაინც თქვა მას შემდეგ რაც ეს კონკრეტული მექანიზმი გამოიცდება და გარკვეულ წარმატებას მიაღწევს, იქნება ამის შემდეგ მაინც დაინახოს განათლების სამინისტრო ამის საჭიროება და მისი თქვა დანერგვის შესაძლებლობა. დღეს გამართულ პრეზენტაციას განათლების სამინისტროს წარმომადგენელიც ესწრებოდა. მან თანამშრომლობისთვის მზადყოფნა გამოთქვა, თუმცა შეხვედრის დასრულების შემდეგ ჟურნალისტებთან კომენტარი არ გააკეთა. აღსანიშნავია, რომ დაახლოებით ერთი წლის წინ ბულინგის პრობლემის შესახებ ტაბულას კითხვას განათლების მინისტრმა თამარ სანიკიძემ უპასუხა, რომ მსგავსი შემთხვევები ცალკეულია და მათზე ყურადღების გამახვილება არ ღირს. შეკითხვის საფუძველი მაშინ თბილისის ერთ-ერთ სკოლაში თანატოლების მიერ 13 წლის მოსწავლის რელიგიური მოტივებით ცემა გახდა. აღიარებს თუ არა განათლების სამინისტრო სკოლებში ბულინგის პრობლემას, ამის შესახებ ოფიციალური კომენტარი ტაბულამ დღეს ვერ მოიპოვა, თუმცა პრობლემის რეალურობა სადასტურებს კვლევები, მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაცია იდენტობისა და გაეროს ბავშვთა ფონდის მიერ ჩატარებული. კვლევა კონკრეტულად ბულინგს არ ეხებოდა, თუმცა ყველაზე საგანგაშო რაც იქნა კვლევის დროს დაფიქსირებული არის ის, რომ მოსახლეობის 60% დაახლოებით დასაშვებად ცნობს ძალადობრივი აღზრდის მეთოდებს, რაც გამოიხატება ხშირ შემთხვევაში მსუბუქი ფიზიკური ძალადობით ან ფსიქოლოგიური ძალადობით და ასე შემდეგ. რაც აბსოლუტურად არის საგანგაშო, რადგანაც ბავშვის აღზრდის მეთოდებში არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ძალადობის გამოყენება. სკოლებში მსგავსი პროექტების აუცილებლობაზე საუბრობენ ფსიქოლოგები. მაია ცირამუას თქმით, ხსენებული პროექტი ბავშვების გარდა ფსიქოლოგების სკოლის პერსონალთან მუშაობასაც ითვალისწინებს. პირველ ეტაპზე მოხდება სკოლაში და კულტურის შესწავლა იმის დასადგენად, თუ რა ტიპის პრობლემებია, რა ტიპის ურთიერთობებია, რა ფორმებს ხვდებით აქ ბულინგისა. აქ გამოკვეთილი, ასე ვთქვათ, პრობლემების შესაბამისად უკვე მოხდება გარკვეული ტიპის, ასე ვთქვათ, გაიდლაინების შემუშავება, იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა მოხდეს მართვა ამ პრობლემის და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია პროექტის პრევენციაზე მუშაობა. სკოლის ნებისმიერი, ასე ვთქვათ, პერსონალი იქნება ეს დაუშვათ ადამიანი, რომელიც ბუფეტში, ასე ვთქვათ, მუშაობს, ასევე ადმინისტრაციის წარმომადგენელი, დაცვის თანამშრომელი, ყველა ერთნაირად უნდა იყოს ინფორმირებული ამ საკითხებზე, რომ სკოლა იყოს ერთსულოვანი. კერძო სკოლა ქორალი ერთ-ერთია იმ ორი სკოლიდან, სადაც პროექტის საპილოტე ვერსია განხორციელდება. სკოლაში ამბობენ, რომ ბულინგის პრობლემა არ დგას, თუმცა პრევენციულ ზომებს მიესალმებიან. ფაქტი მსგავსი არ ყოფილა, მაგრამ ჩვენ მხარს უჭერთ ამ პროექტს იმისათვის, რომ პრევენცია მოხდეს. დაზღვეული არავინ არის რაიმე ფაქტებისგან, ამიტომ ჩვენ ვთვლით, რომ თუ კი ჩვენ მასწავლებლები, ფსიქოლოგი სკოლის დირექციაც კიდევ ახალ ინფორმაციას მივიღებთ, ვისწავლით მეთოდებს, როგორ უნდა ვიმუშაოთ ბავშვებთან, რომ თავიდან ავიცილოთ, აი ეს ასეთი მსგავსი ფაქტებით ჩვენ მხოლოდ მოხარულები ვიქნებით.
Bullying-ი ფიზიკური ან ფსიქოლოგიური ზეწოლის, ძალადობის, აგრესიის ხანგრძლივი გამოხატულება. Მოზარდები შეიძლება გახდნენ bullying-ის მსხვერპლი რელიგიური, გენდერული იდენტობის, სექსუალური ორიენტაციის, განსხვავებული იმიჯის და შეხედულების გამო. Bullying-ის პრობლემა მწვავედ დგას მსოფლიოს განვითარებულ ქვეყნებშიც. Საქართველოს საჯარო სკოლებში bullying-ის ამსახველი ზუსტი სტატისტიკური მონაცემები არ არსებობს.